მადლობას მოგახსენებთ, რომ გამოძებნით დრო და შემოგძიადით ჩვენს გასვეთებზე. ჩვენ ველოდით სამინისტროდან წარმომადგენლებს რესურს ცენტრიდან ობიექტური მიზეზების გამო ვერ გვესწრებია, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ გადავიღებთ ელექტრონულ ვერსიას გავაგზავნით და ეს პრობლემა გადაწყდება. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი ტარდება მე-11 კლასში. გაკვეთილის თემა ტურიზმი. გაკვეთილის მიზანი გავაცნობთ საერთაშორისო ტურის, მისი განვითარების გამომწვევ მიზეზებს, დღეისათვის განვითარებულ სურათს, მიმოვიხილავთ შემეცნებით რელიგიური და სპორტული ტურიზმის სახეებს. გაკვეთილის ორგანიზაციის ფორმა როლური თამაშია. სწავლების პროცესში როლული თამაშის გამოყენება შეუწყობს ხელს შემდეგი უნარების განვითარებას, ისინი შეძლებენ შემოქმედებითი და კრეატიული აზროვნების განვითარებას, შესაძლო პერსპექტივის წარმოსახვას, კომუნიკაციების უნარის განვითარებას, თვითრეალიზებას, სოციალური კომპეტენციის დაუმუშავებას, როგორც იცით, ვიფასო პედაგოგება როლული თამაში სამი ნაწილისაგან, სამი ფაზისაგან შედგება: მომზადება, გათამაშება, განხილვა, გვაქვს შესაბამისი კრიტერიუმები, საუკეთესო, როლი კრეატულად შეასრულა, საკითხის ზუსტად და ამომწურავად არის გადმოცემული, რეფერენტი ზედმიწევნით კარგად ფლობს საპრეზენტაციო მასალას, ეფექტიანად იყენებს ვიზუალიზაციის ხელს. და კარგი როლი დამაკმაყოფილებლად შეასრულა, რეფერენტი ფლობს საპრეზენტაციო მასალას, შეცდომები უმნიშვნელოა, ადეკვატურად იყენებს ვიზუალიზაციის ხელს. და გრძნობს აუდიტორიას, რა თქმა უნდა, ნაკლებად დამაკმაყოფილებელი, როლი ნაკლებ კრეატულია, მასალა არასრულადაა გადმოცემული, არაადეკვატურად იყენებს ვიზუალურ მასალას, რეფერენტი პერიოდულად ცდილობს აუდიტორიის ყურადღების მიღებას. არადამაკმაყოფილებელი, მე დარწმუნებული ვარ, რომ არადამაკმაყოფილებელი არ იქნება. გაკვეთილი ტარდება მე-11 კლასში, როგორც აღნიშნეთ, მოსწავლეები წარმოადგენენ ტურისტულ ბიუროს, აღნიშნულ ბიუროს ხელმძღვანელობს გიორგი ჭურბურიძე. მას ორგანიზაციაში დასაქმებული ყავს ოპერატორები, რომლებიც ატარებენ შემდეგი შინაარსის ტურებს. შემეცნებითი ხელმძღვანელი მარი ჭიგლაძე, წევრები ლინდა, გიორგი, კარინა, რელიგიური ხელმძღვანელი ანი ჯაბიშვილი, და სპორტულ ექსტრემალური ხელმძღვანელები გიორგი, ხელმძღვანელი წევრები მჭედლიშვილი, დავითი და დილანი მიხეილი. მთლიანად ორგანიზაციას გაუძღვება მთავარი მენეჯერი, რომელიც მოკლედ მიმოიხილავს მსოფლიო ტურიზმის განვითარების მასშტაბებს, ისაუბრებს ქვეყნების მიხედვით თუ რა მდგომარეობაშია მეურნეობის ეს მნიშვნელოვანი დარგი. გაკვეთილზე წარმოდგენილი იქნებიან ტურისტები, რომლებიც ამოირჩევენ, რომელი სახეობა აირჩიონ და სად გაატარონ თავისი შვებულება. დამკვირვებლები დააკვირდებიან ტუროპერატორის მუშაობას და მათ მიერ ჩატარებულ პრეზენტაციას შეაფასებენ სამი მნიშვნელოვანი კომპონენტი, როგორც აღნიშნეთ, კრეატულობა, მოძიებული მასალის ხარისხი, აუდიტორიასთან დამყარებული კონტაქტი. კომუნიკაციის დონე, რა თქმა უნდა, გვეყოლებიან ჟურნალისტთა კორპუსის წარმომადგენლები, რომლებიც ორგანიზატორს დაუსვამენ საერთაშორისო ტურიზმის ფონდზე, რა მდგომარეობაშია საქართველოში ტურიზმის მდგომარეობა, როგორ მიგაჩნიათ ამ დარგის განვითარების სამომავლო ხედვა. და ბოლოს, გაკვეთილის ბოლოს მოხდება ჩატარებული გაკვეთილის განხილვა. მოსწავლეები გამოდიან შესრულებული როლიდან, გამოთვალენ მოსაზრებებს, რა შეიძინეს, რა ისწავლეს და გამოხატავენ ემოციებს, თუ როგორ გრძნობენ თავს მონაწილეები, აფასებენ ჯგუფის მუშაობის შედეგებს იმის მიხედვით, თუ რა ისწავლეს, რა იყო პოზიტიური და ნეგატიური მუშაობის პროცესში. ამის შემდეგ დამკვირვებლები აყალიბებენ თავიანთ კომენტარებს ჯგუფის მუშაობასთან დაკავშირებით, ბოლოს მასწავლებელი დამკვირვებლების დახმარებით აჯამებს და მოსწავლეთა მუშაობას აკავშირებს მიზანთან.
და ბოლო ნაწილია. მაშინ ასე მოგესალმებით, გაგონებდი და პატრონებო. მე გახლავართ ამ ტურისტული სააგენტოს დირექტორი და ორგანიზატორი და მოგეთ მივეხლა ტურიზმის შესახებ, ტურიზმის ისტორიის და მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის შესახებ. დავიწყოთ ტურიზმით. ანუ ტურისტი, მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია ტურისტს განმარტავს ისეთ ადამიანად, რომელიც თავის ჩვეულ გარემოს ტოვებს ერთ წელზე ნაკლები დროით და მიემგზავრება სხვა ქვეყანაში რაიმე მიზნებით. ეს შეიძლება იყოს ბიზნეს მიზნებით, უბრალოდ თავისუფალი დროის ხარჯის მიზნით ან სხვა მიზნებით. ამ ასეთ ადამიანს ტურისტი ეწოდება. ახლა კი ტურიზმი დღესდღეობით ძალიან კარგად არის განვითარებული მსოფლიოში, მაგრამ სანამ ამ დონეზე განვითარდებოდა, მან დიდი დრო განვლო. ყველაფერი დაიწყო მაშინ, როდესაც რომაელები მიემგზავრებოდნენ ეგვიპტეში პირამიდების სანახავად. რა თქმა უნდა, ეს არ იყო უბრალოდ თავისუფალი დროის მიზნით და ხარჯის მიზნით წასული ხალხი, მაგრამ მაინც ამ ყველაფერს ეწოდებოდა ტურიზმი. რა თქმა უნდა, იმ დროს ეს სახელწოდება ტურისტი და ტურიზმი არ გამოიყენებოდა, მაგრამ იგივე მნიშვნელობა ჰქონდა როგორც დღესდღეობით ტურისტსა და ტურიზმს. დროთა განმავლობაში ტურიზმის განვითარებამ დიდი დრო განვლო. კარგად ძალიან შეუწყო ხელი ტურიზმის განვითარებას 19 საუკუნის ბოლოს, საუკუნის ბოლოს გამოგონებულმა ორთმავალმა და მატარებელმა, რომლის საშუალებითაც ტურისტები მიემგზავრებოდნენ სხვა ქვეყანაში. პირველი ევროპაში იყო თომას კუკი, იყო იტალიელი სასულიერო პირი, რომელმაც ორგანიზება და მობილიზება გაუწია ყველა მთლიან ტურს. ამ ტურში მონაწილეობას იღებდა 30 კაცი და ისინი გაემგზავრნენ სხვა ქვეყანაში, სხვა ადგილების დასათვალიერებლად. თომას კუკმა ყველაფერს მობილიზება გაუწია, როგორც მოგახსენეთ, და მის ტურში შედიოდა გემრიელი ფუნთუშა, ჩაი და სასულიერო ორკესტრის თანხლებით მატარებით მგზავრობა. ამ ყველაფრის ამ ტურისტული მომსახურების ღირებულება იყო 1 ევრო და ყველა ტურისტი ამ მომსახურებაში იხდიდა 1 ევროს. მაგრამ როგორც მოგვიანებით თომას კუკმა განაცხადა, მისი მთავარი მიზანი იყო მოსახლეობისთვის ახალი ადგილების გაცნობა და ახალი ადგილების დათვალიერება, მაგრამ სწორედ ამ პერიოდიდან ჩნდება ტურიზმის კარგად გამოყენება და ასე ვთქვათ ბიზნესთან დაკავშირება. ტურიზმი რამდენად მომგებიანიც იყო, სწორედ ამ პერიოდში გამოჩნდა. მოგვიანებით მე-20 საუკუნის ბოლოს პირველად ჩნდება სახელწოდება ტურიზმი და ტურისტი. ტურიზმებს ამ პერიოდში მხოლოდ უწოდებდნენ მაღალი ფენის წარმომადგენლებს, რომლებიც მიემგზავრებოდნენ სხვა ქვეყანაში, მაგრამ მოგვიანებით ეს სახელწოდება ტურისტი ყველა ადამიანზე გადანაწილდა. ეხლა თქვენ კაცში ხედავთ თომას კუკზე იყო საუბარი, თომას კუკის ოფისის სურათებს, ეს არის მისი ტურისტული სააგენტოები. ზედა სურათზე თქვენ ხედავთ თომას კუკის ძველ 1851 წლის ტურისტულ სააგენტოს, ხოლო ქვედა სურათზე ხედავთ დღევანდელ ტურისტულ სააგენტოს, რომელიც დღესდღეობით ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში არის განთავსებული. ეს კი არის თომას კუკის თვითმფრინავი, რომელიც დღევანდელია და თომას კუკის ფილმა დღესდღეობით ძალიან აქტიურად მოღვაწეობს და თითქმის პირველია ბაზარზე. ეს კი გახლავთ თომას კუკის საფლავი, იგი გარდაიცვალა 2007 წელს 24 თებერვალს, მაგრამ მისმა გარდაცვალებამ მის ფილმის განვითარებას ხელი არ შეუშალა და როგორც მოგახსენებთ, დღესაც აქტიურად მონაწილეობს ტურიზმში. როგორც დაინახეთ, ტურისტი ძალიან დიდი ყურადღება ექცევა მსოფლიოში და სწორედ ამიტომ არის შექმნილი მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია. შემოკლებით შეგვიძლია დავუძახოთ მოტო ამ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია. მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის შტაბი მდებარეობს ესპანეთის დედაქალაქში მადრიდში. სურათზეც დაინახოთ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის შტაბ-ბინას. მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციაში ძალიან ბევრი ქვეყანა არის გაწევრიანებული და ყოველ წელიწადში ერთხელ ამ ტურიზმის საერთაშორისო ორგანიზაციაში ყველა ქვეყანიდან იგზავნება მცირედი ინფორმაციები იმის შესახებ, თუ რამდენი ტურისტი ჩავიდა ამ ქვეყანაში, ან რამდენი გაემგზავრა სხვა ქვეყანაში, სხვა ღირსშესანიშნავი ადგილების მოსანახულებლად და შემდეგ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია მობილიზებას უწევს და ერთად კრიბავს ამ მონაცემებს, ადგენს სხვადასხვა სახის სიებს თუ ცხრილებს, ასეთ ტიპის სიებს, მაგალითად უჩვენებს. ეს არის მსოფლიო ცხრილი, რომელშიც ნაჩვენებია მსოფლიოში ერთ წელიწადში 10 ყველაზე მონახულებული სახელმწიფო. ესენია საფრანგეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ესპანეთი და აქ მინდა დავაპატარო ამ ქვეყნებისთვის, როგორც არის მაგალითად საფრანგეთი, იგი პირველ ადგილზეა, როგორც თქვენ ხედავთ. ამ ქვეყნებისთვის სასწრაფო მნიშვნელობა აქვს ტურიზმის. თან მინდა ისიც აღნიშნო, რომ ტურიზმი პირდაპირ პროპორციულია ეკონომიკასთან და თუ ტურიზმი კარგად არის განვითარებული, შესაძლებელია ქვეყანა იყოს ერთ-ერთი პირველი ეკონომიკის მხრივ. ეს კი არის რუქა, სადაც მონიშნულია 10 ის სახელმწიფო, რომელიც პირველია ტურიზმის განვითარების მხრივ.
ეხლა კი ხედავთ მსოფლიოს ყველაზე ხშირად მონახულებულ ქალაქებს. ამ ქალაქებში რა თქმა უნდა ის ქვეყნები ლიდერობენ საფრანგეთი, გაერთიანებული სამეფო, ამერიკის შეერთებული შტატები, ეს შესაბამისად პარიზი, ნიუ-იორკი, ლონდონი და ასე შემდეგ. ტურიზმი უფრო შედარებით ფართო ცნებაა და იგი იყოფა რამდენიმე ნაწილად. ანუ როგორც წინათ მოგახსენეთ, სხვადასხვა ტიპის ტურიზმი არსებობს და სხვადასხვა მიზნით შეიძლება ტურისტი გაემგზავროს სხვა ქვეყანაში და დატოვოს თავისი გარემო. ესენი შეიძლება იყოს ტურიზმი, შეიძლება იყოს ეკოტურიზმი, რელიგიური ტურიზმი, ექსტრემალური ტურიზმი. რა თქმა უნდა, ამ გაკვეთილში ყველანაირი ტიპის ტურიზმზე განხილავს მოახსნები. სწორედ აქ განაცხადეთ, რომ გავაკეთებინა სამი ტიპის ტურიზმზე. ესენი არის შემეცნებითი ტურიზმი, რელიგიური და ექსტრემალური ტურიზმი. ეხლა კი მოკლედ მოვახსენებთ ეკოტურიზმზე, თუ რას მოიცავს ეკოტურიზმი. ეკოტურისტები გამოირჩევიან ბუნების სიყვარულით და ისინი არ მიემგზავრებიან სხვადასხვა ქვეყანაში, მაგალითად რაიმე ღირსშესანიშნავი ძეგლის სანახავად, ისინი მიემგზავრებიან უბრალოდ ბუნების სანახავად. მოვახსენებთ, რომ ეკოტურიზმი ყველაზე ნაკლებად ზიანის მომტანია ქვეყნისთვის, რადგან ისინი გამოირჩევიან ბუნების სიყვარულით და იცავენ ბუნებას. სურათს ნახავთ, რა შეიძლება გაათვალიერონ ეკოტურისტებმა. შეიძლება ისინი უბრალოდ წავიდნენ ტყეების, ლამაზი ტყეების მოსანახულებლად, ან უბრალოდ ჩაყვნენ წყალქვეშ, იქავი გარემოს სანახავად. მადლობა სულ ყურებისთვის. გამარჯობა, სტუდენტური საათი. ეს ჩვენ სოციალური ქვეყნების მონახულება ერთად შემეცნებითი ტურიზმით ვართ დაინტერესებული. ერთ-ერთი ხო, ორივე შემეცნებითი ტურიზმი. შემეცნებითი ტურიზმი, ანუ ჩვენ ცალ-ცალ კატეგორიად უნდა გამოყოფილი და ყველა ქვეყანა წარმოგიდგენთ რა, რომელშიც შეგვიძლია ტურების მოწყობა. მარი, თუ შეგიძლია შემეცნებითი ტურიზმის თავი ხელმძღვანელი. დავიწყებ იმით, რომ გავაცნობ პარიზში 8 დღიან ტურს. შემეცნებითი ტური პარიზში. ანუ მოიცავს 8 დღეს. პირველი დღე ეს არის ჩასვლა პარიზში. ჩვენი სააგენტოს თანამშრომლები შეხვდებიან და განათავსებენ საცხოვრებელში. მეორე დღეს მოიცავს ქალაქის გაცნობით ექსკურსიას. ამ ექსკურსიის პროექტებთან გაიცნობით. ფასტილის მოედანს, რომელსაც აქვს ისტორიული დატვირთვა საფრანგეთში. ანუ ეს მოედანი ამბოეთა თეატრი იყო ფასტილის ციხე, რომელიც საფრანგეთის რევოლუციის შედეგად აიღეს. ეს არის მადობის მოედანი, პარიზის 5 სამრეკლოიდან ერთ-ერთი მოედნის შუაში დგას კოლონა, რომელიც 54 მეტრს აღწევს და ზემოთ არის ნაპოლეონის ქანდაკება. ეს არის ელისეის მინდვრები, რომელიც არის ვრცელი მინდვრები, იწყება კონკორდის მოედნიდან და 70 მეტრს აღწევს მისი ფარგლები. ეიფელის კოშკი ყველაზე ცნობილი და მაღალი სიმბოლო პარიზის. მას წელიწადში 5 მილიონზე მეტი მომნახულებელი ყავს და მისი სახელი დაკავშირებული არის მის ინჟინერ გუსტავ ეიფელის სახელთან. ტრიუმფალური თაღი აუსტერლიცის ბრძოლის შემდეგ გააქო ნაპოლეონ ბონაპარტემ და იგი არის ერთ-ერთი ყველაზე დრამატული არქიტექტურული ნამუშევარი ყველა იმ თაღების შორის, რომელიც არის მსოფლიოს დიდ ქალაქებში. მესამე დღეს ნახავთ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარს, რომელიც არის საკათედრო ტაძარი საფრანგეთში და ანუ იგი არის კოდიკური ტიპის ტაძრის ყველაზე ნათელი მაგალითი. შემდეგ ნახავთ ვიქტორ ჰიუგოს მემორიალურ მუზეუმს. ვიქტორ ჰიუგო იყო ფრანგი მწერალი, დრამატურგი და პოეტი. მეოთხე დღეს წახვათ პარიზის ყველაზე ხალხმრავალ ქუჩაში, ეს არის მონმარტი. იქ შეგიძლიათ თქვენ შეიძინოთ სუვენირები, დაკავდეთ შოპინგით, დააგემნოთ ფრანგული საბუთი. ოპერა, რომელიც მდებარეობს პარიზის მეცხრე ოლქში, მისი აგება უკავშირდება ნაპოლეონ მესამესა და პრეფექტ ოსმანის პარიზის განახლების გეგმას. მეხუთე დღეს ნახავთ ლუვრს, ეს არის ყველაზე დიდი და ყველაზე მნიშვნელოვანი მუზეუმი მსოფლიოში. იგი ადრე იყო სამეფო რეზიდენცია, ახლა კი იქ არის მუზეუმი და იქ არის დაცული უამრავი ცნობილი მხატვრის ნამუშევრები, როგორიც არის ედუარდ მანე, კლოდ მონე და ლეონარდო და ვინჩი და ასე შემდეგ. ბულონის დღე, ვრცელი დღე პარკი, რომელიც მდებარეობს პარიზის მე-12 რეგიონში, ანუ იქ არის ბოტანიკური ბაღიც და მისი ფარდობი ორჯერ აღემატება ნიუ-იორკის ცენტრალ პარკს. მე-13 დღე ეს არის თავისუფალი დღეები, ამ დღეების განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ ეწვიოთ ვერსალის სასახლეს, რომელიც იყო ფრანგი მეფეების სადღესასწაულო სასახლე, დღეს და ასევე სორბონას, ეს არის როგორც პარიზის, ისევე მთელი ევროპის კლასიკური უნივერსიტეტი. ან უბრალოდ შეგიძლიათ ეწვიოთ პარიზის მაპასიებს, მენია გაშენებას გისურვებთ. მე თვითონ საჩინეებისთვის ვუყურებ ვიდეოს.
Voilà le portrait sans retouche de l'homme auquel la parlé. Quand il me voit dans ses bras, il me parle tout bas, je vois la vie en rose. Il m'a dit les mots d'amour, des mots de tous les jours, ça me fait quelque chose. Il a donné dans mon cœur une part de bonheur dont je connais la cause. Mais lui, pour moi, pour lui dans la vie, il me l'a dit, l'a juré pour la vie. D'amour à plus, un grand bonheur qui prend sa place, des ennuis de chagrin s'effacent, heureux, heureux, en mourir. Oh, il me prend dans ses bras, il me parle tout bas, je vois la vie en rose. Il m'a dit les mots l'amour de tous les jours, et ça fait quelque chose. Il est entré dans mon cœur, il est part de bonheur, dont je connais la cause. C'est toi pour moi dans la vie. Il me l'a dit, m'a juré pour la vie. Dès que je m'aperçois, alors je sens dans moi mon cœur qui bat. ფოტოგრაფიებსაც შემოგვთავაზეთ კლინიკაში შეგვიძლია. მოგესალმებით, მე წარმოვიდგენთ შემეცნებითი სინდრომი, რომელიც არის სრულადღიანი. ახლა კი გამოჩნდება ის ბიოგრაფიული მიმდინარეობით. დღეების რაოდენობა შეადგენს 8 დღეს. მაშინ შედის ქალაქები დელი, ჯაიპური, სიკრი, აგრა, მათურა, ვრინდავანი და დელი. სააგენტოს მომსახურებაში შედის ტრანსფერი, ანუ აეროპორტი, სასტუმრო აეროპორტი, გიდის მომსახურება, 500-წლოვიანი სასტუმრო და სპილოებით გასეირნება, აგრეთვე ჩვენ გვაქვს დამატებითი მომსახურება, სადაც შედის ავიაბილეთები, სადაზღვევო პოლიციის, სავიზო მოსაკრებელი და საკონსულო მოსაკრებელი, ანუ ჩვენ ვახდენთ ხელმძღვანელს და არაფერზე ზრუნავთ. ეს არის ჯაიპური, ანუ როდესაც თქვენ ჩავიწერდებით ინდოეთში, ნახავთ თულამაზის ადგილებს, მაგალითად ჯაიპურს მოხდებით თულამაზეს ტაჯ-მაჰალის სამყაროში. ნახავთ ასევე სხვადასხვა შეშანიშნაობებს, მაგალითად ყადეპურსი, აგრეთვე მათურას და სხვადასხვა ლამაზ ადგილებს. ეს არის ეკლესიის ტყეები, ეს არის აგრეთვე თქვენ ჩავიწერდებით გოაში, რომელიც არის ერთ-ერთი აქტიური ტურისტული ცენტრი და იგი ყოველთვის არის ბრძიანი და იქ არიან ყოველთვის მომღიმარი ადამიანები, სადაც თქვენ შეგიძლიათ გაიგოთ. ვიზიტის პირველ დღეს, როდესაც ჩაბრძანდებით ქალაქ დელში, დახვდება ჩვენი მომსახურე პერსონალი და განათავსებენ სასტუმროში. ვიზიტის მეორე დღეს არის ქალაქი დელი, ჩაბრძანდებით აეროპორტში და საუბრის შემდეგ თქვენ დაათვალიერებთ ქალაქს და შეგიძლიათ დააგემოვნოთ იქაური კერძები. ვიზიტის მესამე დღეს, ანუ სასტუმროში განთავსდებით და გაემგზავრებით ქალაქ ჯაიპურში, სადაც გექნება თავისუფალი დრო და შეგიძლიათ დაათვალიერებთ იქ. ვიზიტის მეოთხე დღეს უკვე არის ქალაქ ჯაიპურის დათვალიერება, გაემგზავრებით თქვენ ამბერში, სადაც მოხდება სპილოებით ასვლა. შემდეგ თვის მეორე ნახევარში არის ქარების სასახლის
გავითვალიერება, რომელიც არის მთლიანად აგებული ვარდისფერი ქვით, ეს არის ჯანტამანტარი, რომელიც არის ყველაზე დიდი ობსერვატორია. თქვენ ასევე ნახავთ სხვადასხვა ღირსშესანიშნაობებს. მაგალითად დილამანდერს, რომელიც არის აგებული მთლიანად თეთრი მარმარილოსგან, ასევე ნახავთ ფატექტურს, ხოლო ვიზიტის მეხუთე დღეს ეს არის ქალაქები ჯაიპური, ფატექტური, სიკრი და აგრა. ანუ საუბრობთ შემდეგ თქვენ გაიმგზავრებთ ამ ქალაქებში, ხოლო გზად ნახავთ უძველეს ქალაქებს, მაგალითად მონღოლების სასახლეს და მონღოლების უდიდესი იმპერატორის სატახტო ქალაქსაც, მაგალითად დათვალიერებთ სიკრს და ნახავთ წმინდა სუფის უძველეს სამარხებს. ეს არის ფატექტური სიკრი, რომელიც არის მონღოლების უდიდესი იმპერატორის სატახტო ქალაქი, ეს ის სუფის ტაძარი, სადაც ინახება უძველესი სამარხები. ვიზიტის მეექვსე დღეს არის უკვე ქალაქი აგრა. საუბრობთ შემდეგ თქვენ გაიმგზავრებთ ექსკურსიაზე, სადაც ნახავთ ტაჯ-მაჰალის, რომელიც არის ინდოეთის ასე ვთქვათ ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი. იგი არის მონღოლების ერთ-ერთი უდიდესი იმპერატორის შაჰ-ჯაჰანის მიერ აგებული მისი მეუღლისთვის. მას სურდა რომ აეგო ეს ტაძარი მისი მეუღლისთვის, რომელიც გადაყო მშობიარობას და სურდა რომ ეს ყოფილიყო სამოთხე, მართლაც ის იყო მისთვის სამოთხე, რადგან იქ იყო დაკრძალული მისი მეუღლე და ამჟამად ისინი იქ არიან ერთად დაკრძალულები. ასევე ნახავთ თქვენ სიკანდრას, რომელიც მონღოლების ერთ-ერთი დიდი იმპერატორის დიდი იმპერატორის ასე ვთქვათ ხაძვალეა და იგი ამჟამად იქ არის დაკრძალული. ვიზიტის მეშვიდე დღე ეს არის ქალაქები აგარა, მათურა, ბრინდავანი და დელი. საუბრობის შემდეგ თქვენ ისევ გაიმგზავრებთ ამ ქალაქებში და ნახავთ ამ სხვადასხვა ღირსშესანიშნაობებს, მაგალითად წმინდა კრიშნას დაბადების ადგილს, რომელიც გადმოცემის თანახმად არის ინდოელებისთვის ერთ-ერთი უდიდესი ღმერთის დაბადების ადგილი. და შემდეგ ექნება თავისუფალი დრო, ეს არის ქალაქები ქუა და დელი. ვიზიტის მერვე დღე ეს არის უკვე ტურის დასასრული და გამოგზავრება საქართველოში. მადლობა ყურადღებისთვის, ასევე მინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ეგვიპტე და შეგეცდოთ არჩევ. მოგესალმებით, მე მინდა შემოგთავაზოთ შემეცნებითი ტური ეგვიპტეში, ეს გახლავთ ეგვიპტის დროშა. ასევე ჩვენ ნახავთ ეგვიპტის სხვადასხვა ულამაზეს ხედებს, ეს არის ეგვიპტის ადგილმდებარეობა გეოგრაფიულად. ასევე ჩვენ შევიდა ნახავთ ეს ულამაზეს ხედები, ადგილები, რომელიც არის ეგვიპტეში. და მეთანხმებული მშვენიერი ეს ადგილებია, მიუხედავად უდაბნოა. მაგრამ ეს არის ეგვიპტის ეროვნული გერბი. ასევე ჩვენ ეგვიპტეში შეგვიძლია ეს არის ეგვიპტის ულამაზესი ნამუშევარი, რომელიც სხვადასხვა ასე ვთქვათ პირამიდებშია მოქცეული. ასევე ჩვენ შეგვიძლია ეგვიპტეში ტურში შედის ასე ვთქვათ გასეირნება აქლემით. ეს არის რამზეს მეორის მიერ აშენებული სასახლე აბუს სიმბელი. საკმაოდ მნიშვნელოვანი დატვირთვა აქ ჩვენ ტურში შედის ამ ყველაფრის მონახულება. ჩვენ შეგვიძლია დავთვალოთ წოდეს ნამუშევრები, მათი სიმაღლე დაახლოებით 17 მეტრია, წონა კი 100 ტონაზე მეც აღწევს. ეს ხო, ასევე ჩვენ შეგვიძლია დავთვალოთ დიდი სფინქსი, რომელიც აშენებულია ძველი წელთა აღრიცხვით 2500 წელს. ეს არის მითოლოგიური არსება, რომელსაც გააჩნია ადამიანის თავი, ხოლო სხეული კი ლომისა. მისი მითოლოგიური დანიშნულება ის იყო, რომ დაეცვა ეს პირამიდები. ეს არის რამზეს ქანდაკებები, რომ აღსანიშნავი ის, რომ როდესაც ზისხევები ამოდის, სწორედ ამ ქანდაკებებს ეცემა ეს პირველი ზისხევები. ასევე ჩვენ ეს არის ყდართა წიგნი, რომელიც ინახება კაიროს ეროვნულ მუზეუმში და ასევე დაახლოებით 2000-ზე მეტი ექსპონატი ინახება ეგვიპტის ეროვნულ მუზეუმში. ესეც პირამიდები, რომელიც 7 საოცრებიდან ერთ-ერთია, რომელიც შედის ჩვენს მონახულებად ნუსხაში შედის, ასევე კაიროს ეს ულამაზესი ციხესიმაგრე, რომელიც უმშვენიერესია. ასევე ჩვენ კაიროს გარდა შეგვიძლია შემოგთავაზოთ შარმელ-შეიხი, რომელიც ტურისტების 50%-ზე მეტი ეგვიპტე და სწორედ შარმელ-შეიხში მოგზაურობს. ასევე ეს გახლავთ სვეტი, რომელიც სხვადასხვა კულტურის შერწყმაა, შეიძლება ითქვას. მისი საძირკველი არის ბერძნული, იგი მომპირკეთებულია წითელი კრამიტით, ხოლო მისი დაბოლოება კი არის რომაული. ასევე ჩვენს არის ნამარხი, სადაც დაახლოებით 2000-ზე მეტი სამარხი აღმოჩენილი და საკმაოდ დიდი დატვირთვა აქ ამ ეგვიპტელებისთვის. ეს არის შარმელ-შეიხის და გადმოშლილი ულამაზესი ხედი, ასევე შარმელ-შეიხი განსაკუთრებით არის წყალქვეშა სამყაროთისას მოიხიბლებით. ადრე იყო პრობლემა, იყო რიფები, რომელთა გადაადგილება საკმაოდ ძნელი იყო, მაგრამ ეს ყველაფერი მოუგვარდა, გაიგო ეგრეთ წოდებული ხიდები, როდესაც ხდება მათზე გადაადგილება. ეს არის კაიროს ცენტრში მდებარე კოშკი, რომლის სიმაღლე გახლავთ 17 მეტრი და ეს მდებარეობს კაიროს ცენტრში. აქ კაიროს ცენტრში ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვათ შევიძინოთ სხვადასხვა სუვენირები. მიუხედავად რომ იმისა, რომ ეგვიპტე არის უთლიანად უდაბნო, მდინარე ნილოსის დელტას წყალობით ულამაზესი ფლორა და ფაუნა გაერთიანებული. ასე არის კაიროს ულამაზესი ქუჩები, სადაც ჩვენ შეგვიძლია შევიძინოთ სხვადასხვა სუვენირები. ასევე ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ ტურის საბერძნეთს, რომელსაც წავედით.
სამხრეთ ევროპის სახელმწიფო მდებარეობს ბალკანეთის ნახევარკუნძულის სამხრეთ ნაწილში, რომელიც გაშლილია ეგეოსის, იონის და ხმელთაშუა ზღვის ფართო სანაპიროებზე და კუნძულებზე. საბერძნეთის წარმოსახვაში ყველაზე სახება თეთრი და ლურჯი სახურავი, მაგრამ ეს ასე არ არის, რადგან განკურნებით რაკშების ჩანაჩენი რეგიონების ნახვით, რადგან თითოეულის დამახასიათებელი არქიტექტურით, სტილით, რაც თავისთავად ადგილობრივ ისტორიას ასახავს. ქვეყნის მრავალსაუკუნოვანმა ისტორიამ შემოგვინახა როგორც შუა საუკუნეების, ისე კლასიკური სტილის ისტორიული ძეგლები. კონსტანტინოპოლის დაპყრობით დიდი ზეგავლენა ეკრძალება ოსმალეთის თურქეთის, მაგრამ ქვეყანა მაინც მოახერხა თავისი ქრისტიანული კულტურის შენარჩუნება. რაც შეეხება ქვეყნის ბუნებას, ისეთი მრავალფეროვანია, როგორც მისი არქიტექტურა. რაც არსებობს, მისი სახელი მეტეორა ნიშნავს ჰაერში დაკიდებულს მიწასა და ცას შორის, ის უკვე ისტორიაში ყველაზე მაღალ კლდეზე არის აგებული. კუნძული კორფუ არის ერთ-ერთი ეს არის კუნძული კორფუ, რომელსაც დიდი ადგილი უჭირავს საბერძნეთის ისტორიაში და ის პალეოლითის ეპოქიდან იყო დასახლებული. იქ თქვენ შეგიძლიათ თითქოს უამრავი ისტორიული ძეგლები, გარჩენია რელიგიური დანიშნულების ცენტრები და რაც მთავარია, კარგად განვითარებული ინფრასტრუქტურა გააჩნია ამ კუნძულს. ამის რაც შეეხება ამ კუნძულზე სამოგზაუროდ, არის კარგი ამინდების წება აპრილიდან დამთავრდება ნოემბერში, სხვა 23 გრადუსამდე ხდება და 27 გრადუსზე დაბლა არაცემა ტემპერატურა. რაც შეეხება დელფო არის არქეოლოგიური ადგილი, რომელზეც დიდი ადგილი უჭირავს ასევე საბერძნეთის ისტორიაში. 1992 წლიდან საბერძნეთი არის ევროკავშირის წევრი, მაგრამ არავისთან არ არის დასამალებს, რომ ქვეყნის წინაშე ისეთი პრობლემებიც, როგორც არის კორუფცია, ეკონომიკის განვითარება, სიღარიბე და აუმუშევრობა. 1960 წლიდან ტურისტულმა ინდუსტრიამ დაიწყო განვითარება საბერძნეთში. ძირითადად ტურისტებს იზიდავთ მისი მთიანი მატერიკები, კუნძულები, პლაჟები, ისტორიული ძეგლები. 2007 წლის ცნობით ამ მშვენიერ საბერძნეთის ქვეყანას ესტუმრა 17 მილიონი ტურისტი, რაც მართლაც შესანიშნავი მაჩვენებელი არის პატარა ქვეყნისთვის. სამი დიდი დღესასწაული, რომელსაც დიდ პატივს სცემენ ბერძნები, ეს არის შობა, აღდგომა და ყოველწმინდა ღვთისმშობლის მიძინება. ბერძნული არის გამოცხადებული ოფიციალურ ენად, მაგრამ თქვენთვის არანაირ დაბრკოლებას არ წარმოადგენს ბერძნული სარწმუნა, რადგან თითოეული ასაკის წარმომადგენელი აქვს თავისუფლად საუბრობს ინგლისურად, მაგრამ ორი გვარი ხდებოდა კეთილგანწყობის მოსაპოვებლად, ცოდნოდათ მისავნების პიასა და მადლობის ევეხასწროს თქმა ბერძნულად. და ეს თქვენ გაიცნით რამდენი ქვეყანას, თუ რას შემოგთავაზებთ ჩვენი განჯერებით ჩვენი ტურისტული სააგენტოში და რომელი ქვეყანა აირჩიეთ? რა თქმა უნდა, მე ძალიან მომეწონა საბერძნეთი, ჩემს შეურებას სწორედ იქ გავატარებ დიდი ალბათობით, ძალიან მომეწონა კუნძულები, ეს მეტეორა კორფუ აუცილებლად მოვინახულებ ამ კუნძულებში. და თქვენ რომელ ქვეყანას დაბრძანებთ? მე გადაწყვეტა წავიდე საფრანგეთში, დიდი ხანია ქვეყანაში მძევლობაში განსაკუთრებით ამანტების და მუზეუმებში, იმიტომ რომ ხელოვნების გადაცემა და შეიძლება დიახ, კარგით, ჩავიწერ თქვენ ინფორმაციას და როდისთვის ჭირდებათ? მე აფრიკაში. კი ბატონო. თქვენი სახელი და გვარი? დავით სულოხია. კარგით. თქვენ? საფრანგეთში. სახელი და გვარი. მადლობა, დიდი მოგზაურობთ თავისუფლად და დაგიკავშირდებით ჩვენ. კარგად ნახვამდის. გამარჯობა. დაბრძანებით. მე ვარ რელიგიური ტურიზმის დაინტერესებული რელიგიური ტურიზმი და თუ შეგიძლიათ ამის შემოთავაზოთ? კი, რა თქმა უნდა. რელიგიური ტურიზმზე წარმოგიდგენთ რამდენიმე ქვეყანას და თქვენთან არჩევთ სათქმელებო ჩვეულებებს გადარება. ან თუ შეგიძლიათ. მოგესალმებით ყველას.
წარმოვიდგე ორ ქვეყანას. პირველი ეს არის იერუსალიმი, იმიტომ რომ მოუწია აღდგომის წამალი დღესასწაული. ამიტომ ნებისმიერი ქრისტიანი და მართლმადიდებელი ადამიანისთვის ჩემთვის მნიშვნელოვანი იქნება. ლუკა მოგზაურობა წმინდა მიწაზე. ტურის ხანგრძლივობა არის ვარდე, სხვა მიწების მთავარი მიზანი ის გარდაუღების შესანიშნავები და დაავადებების ტურისტმა, ასევე არის ის, რომ შეუქმნათ კომფორტული გარემო, სადაც მას მოხდება ცხოვრება ამ დროის განმავლობაში. ამიტომ იგი 3 ღამე ნეთანიაში 5 ვარსკვლავიან სასტუმროში განთავსდება, შემდგომ არის თავისი საუზმით, ასევე 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო და მოგზაურობა შესანიშნავების სანახავად ეს ყველაფერი დაჯდება დაახლოებით 975 ამერიკული დოლარი. იმისათვის რომ ტურის არ დაეკარგოს დრო, ჩვენ ამისთვის გვაქვს ყველა დროში ის შესანიშნავები ჩამოთვლი, რომელიც მან უნდა ინახულოს. მაგალითად, პირველ დღეს უკვე ჩასვლა იქნება უბრალოდ გადაბარგება მოხდება სასტუმროში, მეორე დღე არის ექსკურსია, თერალობი, გასეირნება იაფოს კვარტალში, ასევე ამასის ბიჟის მონახულება. მესამე დღე უკვე არის ქრისტიანული გალილეის მონახულება, ნაზარეთი, არმაგედონის რელიკარის გალილეა. რაც შეეხება მეოთხე დღეს, ეს არის ბეთლემი, იერუსალიმი და მეექვსე დღეს არის თავისუფალი, ანუ ტურის ეძნება იმის საშუალება, რომ ის შესანიშნავები, რომელიც არ შედის ჩვენი ტურის ჩვენი ტურში თვითონ მოინახულოს თავისუფალ დროს. რაც შეეხება იმისათვის, რომ ტურისტი კარგად იყოს განხილული თუ სად მიდის და სად იწევს მას მოგზაურობა, ამისთვის ჩვენ მას გავაცნობთ მცირე ინფორმაციას. იერუსალიმი ააგო დავით მეფემ 3000 წლის წინ დაახლოებით, შემოაგო მას გალავანი და უწოდა ეს სახელიც. ყველა ებრაელი ერისთვის მნიშვნელოვანი და წმინდა ადგილი იყო. ასევე დავითი ფიქრობდა, რომ თავისი ცოცხლაშივე აღაშენებდნენ მას აქ მართლმადიდებლური ტაძარი, რათა ებრაელთა წენა უფრო დაემყარებინა მას, თუმცა თავისი ცოცხლაშივე ეს ყველაფერი ვერ მოხდა. ამიტომ ეს განახორციელება სოლომონმა მისმა შვილმა და ააგო აქ ტაძარი. ეს ტაძარი ძალიან იყო შემთხვევები, როდესაც რომაელი იმპერატორები იღებდნენ იერუსალიმს, შესაბამისად ნაფრდებოდა მართლმადიდებელი ტაძარი. ერთ-ერთი ესეთი იყო ტიტუს პირველის შემოსევების დროს, როდესაც მოხდა ამ ტაძრის საბოლოო განადგურება. თუმცა შემორჩა ერთი კედელი, რომელიც გოდების კედელის სახელწოდებით არის ცნობილი და ყველა ებრაელისთვის წმინდა ადგილად ითვლება. თუმცა იმასაც ვარაუდდება, რომ ეს კედელი არ არის, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი ნაწილია. თვითონ იერუსალიმი დაყოფილი არის ორ ნაწილად, ძველი და ახალ ნაწილად და სამი რელიგიის საკმაოდ არის მიჩნეული იუდეველებისთვის, მუსლიმანებისთვის და ასევე ქრისტიანებისთვის. ყველაზე დიდი დღესასწაული, როგორც ახსენეთ, ეს ცეცხლის გამოსვლა, ეს არის წმინდა ცეცხლის გამოსვლა, რომელიც მიმდინარეობს, როდესაც ხდება ეს დღესასწაული იესოს აღდგომის ტაძარში, ახაც მაცხოვრის საფლავიც არის უმნიშვნელოვანესი ადგილი ტურისტებისთვის და ყველა რელიგიის ადამიანისთვის, იმიტომ რომ იხილონ ეს სასწაული და ახლა გეტყვით, როგორი მომზადებულები უნდა წახვიდეთ იმისთვის, რომ დაესწროთ ამ დღესასწაულს. თქვენ უნდა წაიღოთ 33 სანთელი, რომელიც ყონად უნდა შეკრათ. 33 სანთელი უკავშირდება იესოს მიწერი ცხოვრების წლებს და შემდგომ უკვე ხდება ცეცხლის გადმოსვლა. ერთადერთი შემთხვევა, როცა ცეცხლი არ გადმოსულა, ეს იყო ბრიტანეთის მმართველობის დროს ბრიტანელმა გუბერნატორმა, რომელმაც არ შეუშვა არაბი მართლმადიდებლები, რომელიც თავიანთი ერთგვარ რიტუალით და შეძახილებით შედიოდნენ აღდგომის ამ ტაძარში. ანუ ამ შემთხვევაში არ გადმოსულა ცეცხლი, იმიტომ რომ მიიჩნიეს, რომ ეს უხამსო და შეუფერებელი იყო ასეთი ხმაურით აქ შესვლა, თუმცა ეს ხმაური და ზოგადად რიტუალი მიახლოვებული არის საერთოდ მართლმადიდებლურ რწმენასთან. ამიტომ შემდგომ ესაც გასცეს გრანება, რომ შეეშვათ არაბი მართლმადიდებლები, მაშინ უკვე გადმოვიდა ცეცხლი. რაც შეეხება ზოგადად იერუსალიმს, ზოგადად ისრაელს არის საკმაოდ ეკონომიკურად საკმაოდ განვითარებული ქვეყანა არის. 2013 წლის მონაცემებით თუ იმსჯელებთ, 4 მილიონზე მეტი ტურისტი ყავდა მას და შემოსავლების 9-ზე მეტი ძირითადად ტურისტით არის, ანუ ეკონომიკის დარგებიდან ყველაზე კარგად ტურიზმი არის განვითარებული. საკმაოდ კარგად თანდათან აუცილებლად გავამწყვეტ. თქვენი კომპანია მეგობრებმა მომასწავლეს და მითხრეს, რომ ძალიან კარგ ექსტრემ ტურს თავადობ ხამს. დიახ, და მაგაზე გაწევთ ნეტს. ანუ აბა შემოძვირფასეთ, ახლა შემოbrundit. გაკვეთილი გრძელდება და გამოვთქვათ მოსაზრება. ძალიან კარგი იყო როლში შესვლა.
გავითამაშეთ და ეხლა გამოვხსნათ ჩვენი მოსაზრება, მაინც ძირითადი მიზანი შედეგი. რა შედეგზე გავედით, მიზანს გავეცანით. გვაინტერესებს რა შედეგზე გავედით, რა მოხდა თავგაკვეთილმა? საკმაოდ საინტერესო გაკვეთილი იყო, შევეცდებით ძალიან რამე გავიგეთ და ანუ ერთ-ერთი ყველაზე კარგი რაც იყო ამ სფეროში მივიღეთ ერთგვარი გამოცდილება, რის გამოც დიდ მადლობას გიხდით თქვენ, რომ მოგეცინახოთ. თქვა ჩემი ასეთ შედეგი. არა, გამოსწორებია. ანუ ესეთი პრეზენტაციების გაკეთება ხშირად მოგვიწევს ცხოვრებაში და ამიტომ ჩემი ასეთ ძალიან მნიშვნელოვანია. მოგეცეს საშუალება წარმოგეჩინა ჩვენი შესაძლებლობები და რასაც დიდი მადლობას გიხდით თქვენ. თქვენ რა მიიღეთ? აბა, მე რომლმა თამაშმა მომცა დიდი გამოცდილება შემდეგი ასეთი ღონისძიებისთვის და ალბათ უფრო სითამამე, რადგან ალბათ ყველანი ცოტა შეშინებულებიც ვიყავით ასეთი ღონისძიება არ არის უბრალოდ და ალბათ დიდი გამოცდილება უზარმაზეთ. რიოდექსი ჩვენ მივიღეთ გამოცდილება, ვისწავლეთ გუნდური მუშაობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ერთმანეთთან მუშაობის კრეატიულობის გაზიარება და პირველ რიგში თქვენ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ თქვენი ძალისხმევა ეს კვეთილი არ იქნებოდა. და კიდევ ერთი რაღაცა მინდა აღვნიშნო, რომ ანუ ესეთი გაკვეთილი, როდესაც ყველა ჩვენ ვიყავთ სხვადასხვა ერებში და ეს რომ ქონდა განაცხადული, შეიძლება საწინდარი გახდეს იმის, რომ ჩვენ რომელიღაც პროფესია ავირჩიეთ აქედან და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი. აბა გიო, შენ ხომ არ გაგიჩნდა სურვილი მართლა მენეჯერობის? გაგიჩნდა, ხო შეიძლება. მოგეწონა როლი. კარგი, აბა გივი შენ რას ვეცი? დამკვირვებელი იყავი შენ ექსპერტი. ასეთი ზიგარი. რომ ასეთი კარგი პროექტი ბავშვებს ასევე ბავშვებს დიდი მადლობა რომ ასე კარგად გაართვეს თავისი ასე ვთქვათ მოვალეობა რაც ნათქვამია თავის როლს კარგად გაართვეს თავი მაყურებლამდე აუდიტორიამდე შესანიშნავად მოიტანეს ეს თავიანთი ინფორმაცია და რაღაც გარკვეულ საკითხებზე გამიჩნდა ჩემი შეხედულებაც და რომ მეტი ასე ვთქვათ ჩემი აზრობა უფრო გაიზარდა და ვიდრე აქამდე იყო სხვადასხვა ქვეყნებთან დაკავშირებით. უკვე მართლმენა დავინახე. ეს არ იყო დაბნეული, ეს იყო ძალიან კარგად მათ შესული თავის როლში და ის მეორე თვისებები წამოვიდა წინ, რაც დაფარული იყო და არ ეძლეოდა საშუალება, რომ გამოიმჟღავნებინა. დღეს დავინახე სხვანაირი მეათლებული კლასი, შემოქმედებითი, ხარისიანი, თავის თავში დარწმუნებული და მე ძალიან მოვწონს საერთოდ ჯგუფში როლური თამაში არის ძალიან კარგი და რატოა? იმიტომ რომ რითი იწყება ფსიქოლოგიურად დავახასიათებ, რითი იწყება ჩვენი ცხოვრება ბავშვობით და თამაში. ამიტომ აი როლში შესვლა და როლური თამაში საერთოდ ყველაზე კარგად შეასწავლის და აღაქვეყნებს აი ახალ მასალას, რაც არის საჭირო და რაგისი მიღწევაც უნდა მასწავლებელს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მომავალში ბიოლოგიაშიც გავაკეთოთ და საბადო მომბანანი იმედი მაქვს ხარში ამიგებით. იმიტომ რომ მე თქვენში დავინახე ის დისპოზიცია, რასაც შეიძლება მე კორპუსში ასწავლო და რაღაცა კაი მასალა მივიღო. დიდი მადლობა. მე ამ კლასს ნამდვილად არ ვიცნობდი. აქტუალები ვარ, ძალიან კარგი ბავშვი ვარ, მაგრამ მე ვიცნობ ნანა მასწავლებელს და ეს მოლოდინი მქონდა კიდეც, რასაც გააკეთებდა ნანა მასწავლებელი და დიდ მადლობას გიხდით ბავშვებო თქვენ რომ ხთაშიასით ნანა მასწავლებლის ჩანაფიქრს და კარგად გააკეთეთ ყველაფერი. თავი გააკეთეთ შესანიშნავად. ძალიან დიდი მადლობა. ყოჩები. ძალიან ხალხი. ალბათ ფიქრია, გვიან შემოვიდა. აი ზუსტად მაგაზე მწყდება გული. გვიან რომ შემოვედი და ის ბოლო ნაწილი იმდენად კარგი იყო და ეს ნამდვილად გული მწყდება რომ მე ვერ შევითავ ეს არის პირველი ნაწილი. რაც ალბათ ასე აქტიურები იქნებოდა როგორც დასასრულში გამოამჟღავნეს თან. ანუ ყველა ვერ ვნახე, მაგრამ ვინც ვნახე, იმას თუ განვაზოგადებ, ვთვლი რომ ძალიან კარგი და გულვიერი გაკვეთილი იყო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა.
მეც რა თქმა უნდა მადლობას მოვახსენებ. ეხლა რაც შეეხება შეფასებებს, მე მაინც ვფიქრობ, რომ დღეს უარყოფითი არც ერთი არ ყოფილა, ხო, არ ყოფილა. დამაკმაყოფილებელიც არც ერთი შეიძლება შევაფასოთ, როგორც ძალიან კარგი და კარგი. ხო? ხო და ეხლა თქვენი სცენარით აღარ დავაკონკრეტებ, იმიტომ რომ ყველა ბავშვმა ძალიან ბევრი იმუშავა. შეძლებს დამაგვარად, ანუ მე ვიტყოდი, რომ შეიძლება ყველა მათიანი ვერ დაიმსახუროს, მაგრამ მან თავისი შესაძლებლობის მაქსიმუმი გააკეთა. ამიტომ ამიტომ დიდ მადლობას მოგახსენებთ, ჩემო ბავშვებო, თქვენ რომ არ ყოფილიყავით ამ გაკვეთილს ესე, ვერ მოახერხებდით. აი ამ წარწერისთვისაც დიდი მადლობა, თვითონ გაუკეთებიათ. მადლობას მე არაფერი არ ვიცოდი.